როდესაც ეხლა აი აქ აკადემიაში ვიყავი, ნუ ჰუკერზე ვთამაშობდი ნორმალურად, ეს ყველაფერი. მერე მოხდა ესეთი შემთხვევა, რომ რაღაც შვიდკაცები რაღაც ტურნირი იყო თბილისში, მაშინ სხვადასხვაში საქართველოს ჩემპიონატი სანამ დაიწყებოდა, იწყებოდა ხოლმე შვიდკაცები, თუ გახსოვთ რა ეს მომენტი, რა საქართველოს ჩემპიონატი და ნუ რაღაცა კარგი ის გამომივიდა რა, ხა ჰუკერზე მაშინ ტურნირი, კარგი ტურნირი გამომივიდა რა. ხო და აღარ მახსოვს მაშინ რაღაც ბიჭები, ჰუკერები ვერ ჩამოდიოდნენ თუ დაიმტვნენ თუ რაღაც ესეთი ის იყო და რავი, დამიძახეს მე, იმიტომ რომ იმ შვიდკაცებზე მან ყველა მოდიოდა ხოლმე იქ, მაშინ პატა იყო, აა ის იყო მალხაზა იყო ჭეიშვილი მთავარი მწვრთნელი, პატა იყო და კიდე ვიღაცა იყო, ხო დათო ჩავლეიშვილი ჩვენი პაშა იყო მწვრთნელები რა, და ეს მოდიოდნენ ხოლმე რა და ეხა უყურებდნენ და პატამ ხო იცოდა ნუ რაც ვიყავი, როგორც ვიყავი და რა შესაძლებლობები მქონდა და ნუ მაშინ ერთხელაც ისმის ზარი, ეხა ვიზა ჩემთან ვიყავი, დაბადების დღე იყო იმისი და ისმის ესე ზარი, რომ ესე და მირეკოს პატა და როგორ ახარ ირაკლი და მეთქი კარგად ხარ პატშე, როგორ ახარ, ამ რა ხდება აქეთი კიდე ხარო ფორმაშიო ჯანზეო და უცებ აი როგორიც აი ვერ გეტყვი რა, აი ანტონ ეხა შენ შენ უნდა გაიხსენო აი როგორ იყო ვიცი, ეხა ხო ხდები რა უკვე წამის მესედებში უკვე ის კი არა, გონი მაიკამეცვა უკვე რა ისე ნაკრების და რომ მივხვდი და აი რომ მითხრა პირველი სიტყვები რომ ესე ესეო ნაკრებში ხარო რა გამოძახებული და რაღაცა, აი ის იყო რა გითხრათ, აი მარტო მაგერტი წამის გულისთვის, აი სულ რო არ მეთამაშა ნაკრებში, ხო, ეროვნულ ნაკრებში, აი მაგერტი წამის გულისთვის ღირდა მარტო, რომ ის რო აი მე რა გვს თამაშობ რა, იყო შეუდარებელი ესე ვთქვათ ემოცია რა და გადლობელი ვარ ღმერთის ამ ყველაფრისთვის და აი ნუ ვინც მენდო ყველასი რა. ანტონ, შენი პირველი ემოცია როგორი იყო ეს ნაკრებში ეს გამოძახებაზე თან დაკავშირებით რა, ხა 2007 სოფლიო იყო რა, ხო და მაშინ აჟენში იყო ნაკრები ჩამოსულის ბორები ქონათ რა და როგორი იყო იცი, თან ჩვენი მწვრთნელი ბრონკანი იყო ნაკრების კონსულტანტი. კი, მახსოვს. ხო და მე დამიძახა ერთ დღეს და მითხა რომ მე მგონიო ამ ბრონკანმა რომ მე მგონიო ზირაკასო ნეკნი აქვს უკატეხილიო. ხო და შენ დაგიძახებენ და თან გამიხარ, ანუ ხო სვისი ცუდი განთქინე ნეტა ეტკინოს თქო როგორ უნდა იფიქრო, ხო და ანუ რაღაც შეშეული თან შევეცვი, თან არ გამიხარ და თან ისე ვიყავი, თან ელოდები, თან არ გინდა რა, ხა როგორია, ხა 20-მდე წელს ვიყავი, 20-საც არ ვიყავი და უცებ სოფლიოზე ზირაკას მაგრივად მიდი, მეთქი შეიძლება შენ თავშიც დავფიქდე რომ ხა რო ყოფილიყო რაღაცა ბელგია რაღაცა, კი ბატონო მიხვალ კი არა, მაგრამ მეთქი სოფლიოზე ზირაკას შემცვლელი მე ცოტა ისე ვიყავი, ხო ხდები რომ აი თან ტრავმაზე ლოდები, ხო და მე უკვე ეს სოფლიო რო ჩაიარა და 1000 ლო დაიწყო და რომ დამირეკეს, აი რაღაცა მის არ ყოფილა, ხო ხდები, აი სურპრიზივით, იმიტომ რომ მანამდე ის გზნობა უკვე მქონდა რომ რაღაცას ველოდებოდი, რომ ან კანდიდატებში რო ჩაჯექი, ხო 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 და მე მითხა რომ მოვიდა რომ კარგად არისო, მაგრამ მაინცო იქო ჩავაწერინო რომ თუ ის დო დაიმტრევაო და ანუ არ ვიყავი, მაგრამ რაღაცა ანუ შემოცია უკვე გამართლებულია როგორც ეცა. ნუ მე რო დამიძახეს ხო უკვე, ანუ შე როგორც იძახი, ეგ უკვე გავლილი მქონდა, მაგრამ ცოტა სხვანაირად გავიარე, ანუ რო ის რო ანუ შენ წინაპირობა ქონდა რა, შემზადებული იყავი და კარგი. მე ხა თან როგორი რაღაც იყო ის, თუ გახსოვს შენ ნოემბერში რო იყო ერთ თამაში გადმოტანილი, გადა ის აქ რო რევოლუცია იყო 7 ნოემბერს. აა, გონი პორტუგალია. ხო, პორტუგალია იყო და ანუ დაგვიძახეს ნაკრებში, მაგრამ რაღაც ისე. აღარცენ, ხო, მეც ვიყავი, ماشي, კი, კი, მეც ვიყავი. და ის, აქ ახალი დაძახებული რო უნდა მეთამაშა, კიდე ის ვერ ვითამაშე, ხო და ნაკრებში. მე თებერვალში კიდე გამოგვიძახეს და უკვე როგორ იყო, იცი, აი უკვე გამოძახებული ვიყავი. ხო, ის აღარ ქონდა. იმიტომ რომ ერთი კვირა მაინც გავატარეთ ერთად, რომ არ ვიცოდით ჩატარდებოდა არ ჩატარდებოდა, რაღაც პარასკევამდე თუ რაღაცა. ხო, კი, მაინც სასტუმროში ვიყავ. მაგარი დაძაბულობა. ა მე ანუ უკვე რომ ვითამაშე, რაღაც მოულოდნელი არ ყოფილა, როგორც შენ შემთხვევაში რა. არა, მე არანაირი წინაპირობა არ მქონდა, არც უთქვი არა აი მომემზადე და უბრალოდ ჩემი არა როგორც სპორტსმენი, რომ ოცნებობ, რომ რაღაც გინდა, რომ სადღაც დააკაკუნო, ეს იყო და უცებ ერთმა ზარმა ვაფშე შეცვალა. წარმოგიდგენია ხა, ლიცხოვრება რა ესე.